ობოლი და ქოსამატყუარა. იყო და არა იყორა. იყო ერთი საბრალო. ღარიბ ღატაკი ობოლი ბიჭი. ერთხელ ობოლმა ერთი გუდა საფქვა ვიშოვა. წაიღო წისქვილში და დაფქვა. ამ დროს წისქვილში ქოსა მატყუარამაც დაფქვა თავისი ერთი გუდა მარცვალი და წასვლის დროს ობოლს უთხრა: ერთად ვიაროთო. ძალიან კარგიო, დაეთანხმა ობოლი. დაადგნენ გზას. ქოსა მატყუარა მუთხრა: იცი რა ვქნათო? რაო? ჰკითხა ობოლმა. რადა? მოდი ორივეს ფქვილით მოვზილოთ ცომი და შოთები გამოვაცხოთო. ძალიან კარგიო, დაეთანხმა ობოლი. მოზილეს. ჩააკრეს კეცში და წითელ-წითელი შოთები დააცხვეს. ეს შოთები რომ ნახა ქოსა მატყუარამ, უთხრა: მოდი ვინც უკეთესი ტყუილი თქვას, შოთები იმას დარჩესო. ძალიან კარგიო, უპასუხა ობოლმა. ქოსა მატყუარამ დაიწყო: ერთი ბატი მყავდა, პაპა ჩემის გაზრდილი. ის ოხერი და ტიალი ისეთი კარგი რამ იყო, რომ მთელს ოჯახს გვინახავდა. სახნავი იყო. სათიბი იყო, თუ მგზავრობა სულის დაგვყავდა. მევჯდებოდი ზედ და ხან მინდვრებზე დავაჭენებდი და ხან მთებზე. ერთხელ საუბედუროდ ტყეში მივაჭენებდი: უცებ ნახოთ. ერთი მშიერი ტურა გადმომიხდა, ეცა ჩემს ბატს და გამოაგლიჯა გვერდი. წაიქცა ბატი და ვეღარ დგებოდა. მაშინვე აზრზე მოვედი, მოვგრიხე წნელი, გამოვუწანი იმით გვერდი, წამოვახტუნე და გავაჭენე სახლში. ახლა შენი ჯერია, ობოლოვო. ობოლმა დაიწყო: მამა ჩემს 100 თვალი ფუტკარი ედგა. ყოველ დღე ჩამოუვლიდა და თვლიდა. ერთხელაც ვნახოთ. დათვალა ფუტკრები და ერთი არ დააკლდა სათვალავში. აქეთ ვეძებეთ, იქით ვეძებეთ. თურმე ფეხი მოსტყდომია და დარჩენილა ზღვის გაღმა. ვიღაც ცუდ ხალხს დაუჭერია. წაუყვანია. შეუბამ ზგუთანში და ახვნევინებენ. მამა ჩემმა რომ ნახა, ძალიან გაჯავდა. ვინ მოგცათო? ჰკითხა. უარზე იყვნენ. ბოლოს წაავლო მამა ჩემმა ყურზე ხელი ფუტკარს და წასაყვანად მოკაჭა. უცებ ფუტკარს კისერი მოსწყდა და მისი თავი მამა ჩემს ხელში შერჩა. მაშინვე ამოიღო მამა ჩემმა ჯიბიდან ნიკოზი.
მოუსვა კისერზე ფუტკარს და ისევ მოება თავი. ნანი გუზარზე კი ხეა მოვიდა. გაიზარდა უშველებელი. დაისხა კაკალი. იმდენ სისხამდა, ყოველდღე ვბერტყავდით და ვყიდდით. ერთხელ კაკალს ყვავი შეეჩვია და სულ გააჩანაგა. ესროლა მამაჩემა ბელტი და ზედარ დარჩა. გაიზარდა ის ბელტი. გადიდდა. გაკეთდა სახნავსათესი მიწები. გავაშენეთ ზედ ვენახი. დაისხა ყურძენი. დამწიფთა მშვენივრად. ვაზებზე მტევნები სულ წითლად ღვიოდა. მაგრამ საუბედუროდ ერთი მელატურა შემოგვეჩვია. სულ გამოჭამა ვენახი. გადავწყვიტეთ, დავიჭერდა სულ კუდი თქვას ვასროლინებ მეთქი. ასეც მოვიქეცი. ვიპოვე ადგილი, საიდანაც მელატურა შემოძრებოდა ხოლმე. დავჯექი და დავუწყე ლოდინი. ერთიც ვნახოთ. მოდის რაღაც და მოფაჩუნებს. მეთან გული მისკდება შიშით. თან ჯავრით ვსკდები. და თან სიხარულით მაკანკალებს. ერთი მელატურა დავიჭირო მეთქი. მართლაც მელატურა არ იყო. ვტაცე კუდში ხელი და დავიჭირე. გავუსვი და გამოვუსვი სახრე. გავუსვი და გამოვუსვი. ვცემდი და ის კიდევ სულ ბარათებს ახრიდა. რა ეწერა იმ ბარათებში? ჰკითხა ქოსამატყუარა. ობოლს კვერი და ქოსამატყუარას მტვერიო. ასე დარჩა შოთის პურები ჭკვიან ობოლს.